დღეს მოქალაქეებს როგორც ქალაქში, ასევე რეგიონში აცნობს, რომ დენის ტარიფი 5 თეთრით, ანუ საშუალოდ 25%-ით გაიზრდება. რას ნიშნავს ეს? მაგალითად, თუ თქვენ ახლა იხდით დენის გადასახადს 100 ლარს, ის სავარაუდოდ საშუალოდ 125 ლარამდე გაიზრდება. ჩვენ დღეს ვესაუბრეთ მოქალაქეებს, მათთან მთავარი კითხვა იყო ის, თუ რა წნეხად შეიძლება დააწესოს მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებას, ისედაც გაუარესებული სოციალური ფონის გათვალისწინებით, მათი ნაწილი კამერებთან საუბარს ერიდება, ნაწილი გამოთქვამს იმედს, რომ ტარიფები დასტაბილურდება, თუმცა მათი უმრავლესობა, როგორც კამერასთან, ასევე კამერის მიღმა, იმ ყოველდღიურ გაჭირვებაზე საუბრობს, რასაც ისინი აწყდებიან. გარდა ამისა, ისინი შიშობენ, რომ დენის ტარიფის ზრდა გავლენას მოახდენს სხვა პროდუქტების გაძვირებაზეც, ხოლო მიზეზებთან დაკავშირებით ამბობენ, რომ ზოგადად გაძვირება ცხოვრების და ტარიფების ზრდა არის გაუმართლებელი და ეს ქართული ოცნების იმ არასწორი პოლიტიკის შედეგია, რომელიც მოქალაქის ინტერესებს არ ითვალისწინებს და არ ემსახურება. დენი გაძვირდა, იქნებ გითხრათ თქვენი აზრი ამაზე 5 თეთრით დღეს მიიღო სემეკმა გადაწყვეტილება. რა წნეხად დააწვევა მოსახლეობას? რა თქმა უნდა, წნეხად დააწვევა, ისაც ყველაფერი ძვირია, ყველაფერი ძვირდება. პირდაპირ რომ ყველაფერი გაიაფდება, ხდება საწინააღმდეგო. პირველ რიგში თვითონ დაიკვლონ ყველაფერი. უზარმაზარი ხელფასები რო აქვს და საშუალო ხელფასი იმაზე რომ გამოდის რაღაც. პირველ რიგში თუ ამას არ დაიკლებენ, სულ ეს ამბავი იქნება რაც არის. სულ როგორ შეიძლება იღებდნენ მილიონებს ხელფასს, როცა რიგით თანამშრომელს 600 ლარი აქვს. ეს არის უკუღმართობა, ეს არის უსამართლობა. ძალიან რთულია და თან ეს 5 თეთრი მე მთლიანობაში საკმაოდ დიდი გამოდის. რა ვიცი, ახლა მე მაგალითად ვიხდი ხოლმე სადღაც 40 ლარამდე, ხო? მომიწევს ალბათ კარგი, დიდი თანხის დამატება. ძალიან ცუდია და ასევე გაიზრდება სხვა რაღაცეები, ახლა ელექტროენერგიაზეა ყველაფერი ხო დამოკიდებული და პროდუქტიც შესაბამისად და ყველაფერი. ძალიან დააწვება განსაკუთრებით პენსიონერებს. აი ხო ცხოვრობენ ცალკე. ჯერ ჩვენი პენსია რა არის? და ეს მომატებები. ჯერ ისე მშიერი დადიან და უარესად მშიერი ივლიან. საკმარისია პენსია იმისთვის, რომ პენსიონერმა კომუნალურებიც გადაიხადოს, მედიკამენტებიც იყიდოს, სხვა საყოფა ცხოვრება. 20%-ით არ ეყოფა. თუ ვინმე არ აყავს, მშიერი მოკვდება. აი ესე დინდათ ტელევიზიით გამომიყვან. მშიერი მოკვდება შვილო, მშიერი. გამოსავალს რაში ხედავთ? თავრობამ უნდა მიხედოს ხალხს. უნდა იზრუნოს. გაუზარდოს პენსიები. ამან რომ მოიმატა, ხო, იმდენივე მოუმატოს. ხედავთ რაიმე ნაბიჯებს, რომ დგამდეს ქართული ოცნება ახლა? აი გადადგეს ეს ნაბიჯი, რომ გაზარდეს დენის ტარიფი. ჯერ უნდა იფიქრო ხალხზე. გადახდის უნარიანობა უნდა ქონდეს ადამიანს. მარტო თუ ცხოვრობს, საჭმელში არ ეყოფა და კომუნალურებზე ახლა არ შეიძლება ასეთი რამე. ხალხს უჭირს და გაჭირვებულ ხალხს რო გადასახადებს მოუმატებენ, უბრალოდ სირცხვილია. აი უნამუშობა, განამარტო სირცხვილი. აი რა ვიცი, აი რა გითხრათ. პროდუქტი რო თქვეს იმის მაგივრად რო დავაკლებთ, პირიქით უმფროფასებმა აიწია და გაძვირდა. მოკლედ საქართველოში საშინელებაა ცხოვრება. პროდუქტებზე ყველაფერზე იმოქმედებს გაზრდილი გადასახადი. ჯერ ისედაც ძვირია ყველაფერი და ახლა თუ მოიმატებს დენი, ყველაფერი რა თქმა უნდა მოიმატებს. დენის ტარიფების ზრდა არ ყოფილა ერთადერთი საკითხი, რომელზეც დღეს ჩვენ მოქალაქეებს ვესაუბრეთ. ისინი ზოგადად გაძვირებულ ცხოვრებასა და გაუარესებულ ცხოვრების ხარისხზე საუბრობენ. ისინი ამბობენ, რომ ცხოვრება ძვირდება, ხოლო მათი შემოსავალი კვლავ უცვლელი რჩება. ჩვენ ვისაც ვესაუბრეთ დღეს, მათი უმრავლესობა ამბობს, რომ ყველაზე მძიმედეს აისახება პენსიონერებზე, რაც ისედაც იყო მოსალოდნელის და არ არის გასაკვირი. პენსიონერები ამბობენ იმას, რომ პენსია მათ არ ყოფნით არათუ კომუნალურების გადახდასა და მედიკამენტების ყიდვაში, არამედ რომ არა მათი ოჯახის წევრების დახმარება, ისინი საერთოდ არსებობასაც კი ვერ შეძლებდნენ. გარდა ამისა, დღეს ჩვენ მოქალაქეებს ვკითხეთ ქართული ოცნების მიერ შექმნილ ეგრეთ წოდებულ ფასების კომისიაზე, მოახდინა თუ არა მათმა მუშაობამ რაიმე რეალური გავლენა გაიაფებაზე და მათი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაზე. ისინი ამბობენ, რომ რაიმე ხელშესახებ გაიაფებას და რეალურ შედეგს ისინი ვერ გრძნობენ.
ეს მომატებული აქვს. კვერცხი იყო 4.5, არის 6.5. მე მაგალითად სპეციალობით ვარ პედაგოგი, 22 წელი მუხიანში და გლდანში ვასწავლიდი, მაგრამ პენსიონერი ვარ და აქ მუშაობ ახლა დიასახლისად. 400 ლარად უნდა ვიმუშაო 70 წლის ქალმა? 400 ლარი ხო სირცხვილია. მე რა 4 საათი მე ყველაფერი უნდა მოვასწრო. ძალიან სერიოზულად დააწყება ეს იმ ოჯახებს, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ. მეც და სხვასაც ალბათ. ზოგადად ფასებით რამდენად კმაყოფილი ხართ, როგორია? ცხოვრება როგორია? აბა ვინ არის კმაყოფილი კაც? ცხოვრება ვერ არის კარგად საქმე. თქვენ ხედავთ რომ ფასები მატულობს მაღაზიებში და მე მგონი საბოტაჟი უფროა ახლა მაღაზიების მხრიდან ვიდრე ფასის დაკლებაზე საუბარი. ავხსნათ. პენსიონერი ვარ გინაცვალე და ჩემთვის ძალიან დიდად აისახება. ძალიან დიდად და ძალიან ცუდი. ყოფნით ეს პენსია კომუნალურებისთვის აი ამ წოთა შევედი წამალზე. და რომ ითხრეს გამოვბრუნდი იმის გულისთვის რომ ხვალ არის ფასდაკლების დღე და თქვა იქნებ ხვალ უფრო ნაკლები იყოს. როგორ ეყოფა ადამიანს ეს თანხა? ვერანაირად წამლებშიც არა ამ წუთას საოპერაციო ვარ და აღარ ვიცი რა ვქნა. როგორ ფიქრობთ, რა ნაბიჯები უნდა იდგმებოდეს? მაგალითად ფასების შემცირების კომისიაც ხო შეიქმნა და აისახა რამენაირად? რო შეიქმნა რა? შეიქმნა და წავიდა ისე. არაფერი. არანაირი გაიაფება, რა გაიაფება, თუ არ გაძვირდა რა იაფდება საქართველოში ზოგადად არაფერი. ხალხს უჭირს და გვიჭირს საერთოდ ზოგადად ძალიან რთულია ცხოვრება ზოგადად საქართველოში და იმიტომაც გაურბის ხალხი აქაურობა სამწუხაროდ. ვერ ვხედავთ წინ გადადგმულ ნაბიჯებს. უკან თუ არ ვიხევით, წინ არაფერი არ მედის. ფასების კომისიაც ხომ გააკეთეს შემცირების? იქონია რაიმე გავლენა ამან? არა საკვირველია რომ შიგადაშიგ მე უყურებ ხოლმე ხანდახან მაინტერესებს და ვერაფერი ვერ დავინახე იქ რომ რაღაცა წინსვლა იყოს მაგ ხრევ, ნუ რაღაცა არ ვიცი, რაღაც ასე მგონია რომ ეს ყველაფერი არის იმისთვის რომ თავისი მომხრეები დაარწმუნონ რაღაცაში. არ ვიცი. რაში არწმუნებენ თავიანთი? არ ვიცი, ალბათ აკავებენ ისე თავისკენ აკავებენ, რა ვიცი. იმათვისაც ხომ გაძვირდება ახლა? რასაკვირველია გაძვირდება, მაგრამ არიან მაგალითად ესეთი იდეალისტები თუ არ ვიცი რა ქვია მაგ ხალხს, რომლებსაც ასე ბრმად სჯერათ მათი. კარგია რომ არ მოიმაწოს რა თქმა უნდა. მაგას რაც უნდა თქვა. 5 თეთრით გაძვირდა ახლა, მაგალითად 100 ლარს თუ იხდიდით, ახლა 125 ლარის გადახდა მოგიწევთ. გაიაფებენ ალბათ ისე. გაქვთ იმედი? კი, მაქვს. იაფად შემოაგძირათ ყიდიან, იმიტომ რომ ხალხი გააწყავონ, გააძირეს, იმიტომ რომ ხელები გაითფონ, ბევრი იშოვონ, რაღაცა და მოემატო რა. ჩვენ კიდევ გეხი ხარხი, ჩვენ იცი ცხვარი ვართ. მაგრამ ცხვარი თუ გაცხერდა, მერე ეტირება ყოფას ამ თოვრებას. როგორც მოისმინეთ, მოქალაქეებისთვის რეალობა მძიმე, მომავალი კი ბუნდოვანი და გაურკვეველია. როგორ აისახება დენის ტარიფების ზრდა, რომელ პროდუქტებს გააძვირებს ის და საბოლოოდ რა გავლენას მოახდენს მოსახლეობის ცხოვრებაზე, ეს უფრო მკაფიოდ უახლოეს მომავალში გამოჩნდება.